64 სოფელს დიდი ეკოლოგიური საფრთხე ემუქრება. საქართველოს შულო მთაგორიანი ქვეყანაა, ისედაც ცოტა ტერიტორიები გვაქვს. აი ეს მშვენიერი ვაკე, ლამაზი ადგილები სანაგვეთ უნდა ვაქციოთ? ვინ გაიმეტა, ვინ გაწირა ეს ჩვენი ლამაზი ტერიტორიები ნაგავსაყრელად? 7-8 სალოცავია ირგვლივ. აი ის სალოცავები დაგვიფარავენ ჩვენ და დავწვებით, ცოცხლად გავიჟუჟებით. ქალები, არ მივცემთ საშუალებას, რომ აქ რაღაცა გათხარონ. საქართველოში მოიძებნება ისეთი ადგილები, რომ შეიძლება იქ გაკეთდეს ნაგავსაყრელი. აქ არა, ამ ლამაზ ტერიტორიაზე, ნაქალაქარში არა. მთელი მრევლის სახელით, დედების სახელით ძალიან აქ თხოვთ, ეს საშიშროება აგვაცილეთ სოფელს, შვილო. მომავლის თვინ ვიბრძვით ჩვენ და ყველა ნებისმიერ საი პატარა ბავშვები გვიდგანან გვერდზე, ამათი მომავალი გვაფიქრებს და გვაშინებს და თუ არ დაანებებენ აქაურობას თავს და აი ამ სიწმინდეების ძალით არ დაგვანებებენ თავს, აი ყველა დღეს კი არა, ყოველ დღე აქ ვიქნებით. არ მივცემთ უფლებას, რომ ჩვენი შვილების მომავალი გაანადგუროს. წინა საარჩევნო პერიოდია და დაპირდნენ ქალაქ თბილისის მაცხოვრებლებს, გლდანის მაცხოვრებლებს, ნაგავსაყარს გადაიტანენ, მაგრამ ასე ნაჩქარევად, ასე ნაუსფათევად ამის გაკეთება არ შეიძლებოდა. უნდა ქალაქი გაშენდეს და სოფელი გაშენდეს და არა ნაგავსაყრელები. ძალიან კარგად იცით, რომ ეს წვის პროდუქტები რა საშინელება არის და რა არის. საუკუნეები უნდა ამას, რომ საუკუნეების განმავლობაში რაღაცას დაემსგავსოს. ერი და ბერიო, სუყელიანი ერთად ვდგევართ, ერთად ვიდგებით ბოლომდე და ამ საქმეს არ დავუშვებთ. ესე არ დავტოვებთ ამ საქმეს. იმ ადგილიდან, სადაც ესე იგი სამარაუდო სანაგვეს აპირებენ, არის ესე იგი ანგელოზის წმინდა გიორგი, აი სადაც ახლა ამ წუთში ჩვენ ვდგევართ და არის ეს მშენებარე ტაძარი. ვერ ნახავს ესე ადგილს, რომ ამდენი სიწმინდეები ესე იგი ერთდროულად ჩანდეს, ესე იგი ერთი ადგილიდან ფეხმოუსროლა. თუ ნორიო თბილისის შედარებით უფრო მაღალი დგას და წყლისთვისება კიდევ ისაა, რომ წყალი დაბლით მიედინება, შეუერთება მიწისქვეშა წყლებს და შეუერთება ალბათ თბილ წყალს, რომ ესე იგი ადგილობრივი თბილისის მოსახლეობა იყენებს სასმელ წყლად. პატრიარქმა მიმართა წერილობით ბატონ გიგი უგულავას და იმედია, რომ ესე იგი საკითხი დადებითად გადაწყდება.